Rodiste rap irobepsi desruldeba pandemia. Samedicino sferos წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ჯერჯერობით ეს შეკითხვა პასუხ გაუცემელი რჩება. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აკვირდება მუტაციებს. Იქ ფიქრობენ, რომ ახლა, აპრილში ან მაისში, პანდემიის დასრულებაზე საუბარი ნაადრევია. Თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ველოდებით, რომ 2022 წელს, 2022 წლის სავარაუდოდ მეორე ნახევარში ჯანმო გამოაცხადებს პანდემიის დასრულებას, ველოდებით ეს მოლოდინი რეალურია და ამის უკან დგას ეპიდემიური ვითარების მკვეთრი გაუმჯობესება მსოფლიოს მასშტაბითაც. Ვფიქრობ, რომ 2022 წელს ჯანმო გამოაცხადებს პანდემიის დასასრულს და აქედან გამომდინარე დიდი იმედი გვაქვს, რომ 2022 წლის ზაფხული იქნება ბოლო პანდემიური ზაფხული საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. Ის კითხვა, მთავარი კითხვა, როდის და რა პირობებში ჯერჯერობით პასუხგაუცემელია, ვინაიდან ჯანმო აცხადებს, რომ არსებობს მაღალი რისკი, ჯერ კიდევ არსებობს მაღალი რისკი კორონავირუსის ახალი მუტაციის გამოჩენის. Epidemiologiuri მდგომარეობა გლობალურად რომ უმჯობესდება, ამაზე სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებიც საუბრობენ. Საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსით ინფიცირების 122 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Თუმცა ინფექციონისტები აღნიშნავენ, რომ ომიკრონის გადატანის შემდეგ ჩამოყალიბებული იმუნიტეტი არ არის ისეთი მყარი, როგორიც წინა მორბედის შტამების დროს იყო. Შევხედოთ, გლობალურადაც ეპიდემიოლოგია უმჯობესდება, თუმცა ასე ვთქვათ, პანდემიის დასრულებამდე ჯერ ვაჩორია, იმიტომ რომ დღიური მაჩვენებელი მსოფლიოში დაახლოებით 900 მილიონამდე ახალი შემთხვევა დასტურდება. Აქედან გამომდინარე, არის ასევე რეგიონები მსოფლიოში, სადაც ჯერ კიდე აღინიშნება ეპიდემიოლოგიის გაუარესება. Ძირითადად ეპიდემიოლოგიის გაუარესება მსოფლიოში მაინც ომიკრონთან და მის ქვეშტამებთან არის დაკავშირებული. Აქედან გამომდინარე, როდესაც პანდემია ჯერ არ დასრულებულა, ყოველთვის არის იმის რისკები, რომ ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, გარკვეულწილად ეპიდსიტუაცია გაუარესდეს. Მით უმეტეს ეს რისკები იზრდება ისეთ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი, თქვათ, 9-ზე მეტი არ არის ვაქცინირებული და მედიკოსები კვლავ უსვამენ ხაზს ვაქცინაციის მნიშვნელობას და აღნიშნავენ, რომ როდესაც პანდემია ჯერ არ დასრულებულა, ყოველთვის არის ეპიდსიტუაციის გაუარესების რისკები. მათივე შეფასებით ეს რისკები ისეთ ქვეყნებში იზრდება, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ვაქცინირებული არაა. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.